პირველად ტარდება და ძალიან კარგი ინიციატივაა რომ ტარდება ნუკრიდა ვასკო ციკლაურების სახელობის თასის გათამაშება, ტურნირის გათამაშება ყაზბეგში. ეს არის ოჯახი, რომელმაც უდიდესი მსხვერპლი გაიღო სამშობლოსთვის, ოჯახის 4 წევრი, ორი ციკლაურები და მათიდიშვილები, ზალდასტანიშვილები სამშობლოს შეეწინნენ და კარგია რომ ახალგაზრდა თაობა იზრდებოდეს სწორედ მათ ზონაზე. იცოდნენ რა წარმოადგენენ ეს გმირები და ამ სულისკვეთებით გაიზარდნენ და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ამ ტურნირის მასპინძლებს და ორგანიზატორებს ამ ტურნირის ჩატარებისთვის. ეს არის ბავშვთა სარაგბო ფესტივალი ნუკრიდა ვასიკო ციკლაურების სახეობის. მე მქონდა ბედნიერება ამ არაჩვეულებრივ ადამიანთან ერთად ვეთამაშა. იმაში ნაწყები მორაგბები ყავი, ისინი განებდნენ. ერთ გუნდში თამაშობდით, მოგვიწია ერთი სეზონი სამხატვრო აკადემიაში ერთად თამაში. ძალიან დიდი გულის ტკივილით ვიხსენებ ამ არაჩვეულებრივ ადამიანს. არის ამასთან პირველი პრეცედენტია ეს რა, როდესაც ამ რეგიონში და კერძოდ ყაზბეგში, ქსეფაწმინდაში პირველად ტარდება ეს. ძალიან მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ბევრი პატარა დაწყები მორაგბე ახალგაზრდა, რომელსაც ძალიან დიდი სურვილი აქვს ეს კიდევ უფრო გაუღვიძებს სურვილს, უფრო მეტ სტიმულს მისცემს. ამის გარდა ძალიან ბევრი მოთამაშეა, რომელიც აქედან წამოსულია, ეროვნული ნაკრების ნათამაშები აქვს, თამაშობდნენ საკმაოდ წამყვან კლუბებში. მე ვთვლი უნდა განვითარდეს რეგიონებში რაგბი, განსაკუთრებით ამ რეგიონში ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ახალგაზრდებში და დარწმუნებული ვარ, რომ თუ უფრო მეტი და მეტი ყურადღება ექნება და იქნება აუცილებლად,
ჩვენ რამოდენიმე წელში ვიხილავთ აქედან წამოსულ ნაკრებში ძალიან ბევრი საინტერესო მოთამაშეს. ლევან მაისაშვილი, ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელის ასისტენტი. ძალიან მოხარულია, რომ ეს ბიჭების სახელი არავით ხდებათ, არავის და აი გაიხსნა ეს ტურნე ჩემი ძმების სახელზე, ვასკო და ნუგრე წიტლაურების, ისინი რეგბის ძალიან დიდი ხანი თამაშობდნენ და ძალიან მაგარი რეგბისტები იყვნენ. და მადლობა მინდა ყველას გადაუხადო, ვინც ეს ტურნე ჩაატარა. ჩვენი სამინისტროს ხალხმა პატივი დაგდო და ჩამოვიდა, ვეტერანებმა პატივი დასდეს და ჩამოვიდნენ თასებით. და რა ვიცი, ღმერთმა დიდხანს საცოცხლოს უყველა ამ ბიჭების მოსაგონებლად და გასახსენებლად. იმედი მაქსიმისა კიდე, რომ აი არ კარგება ეს ჩვენი შვილები. ბელაზანდასტანიშვილი. ესეც აი პირადად ჩემთვის ძალიან ბედნიერი დღე არის და უბრალოდ იმით ავხსნი, რომ ეს ჩვენი ვაჟკაცი ნუკრი და ვასკა ჩემი თანაგუნდელები და მეგობრები იყვნენ, ერთად თამაშობდით, მე შემდგომ თანამებრძოლები იყვნენ, ერთად ვიყავით აფხაზეთში და ნუ აი ესეთი ადამიანების გახსენება თუნდაც ამ სახით ჩემს უდიდესი ბედნიერებაა. უდიდესი ბედნიერებაა, რომ ამ პატარა ბავშვებს ეცოდინება თავიანთი გმირები, ეცოდინება თუ ისინი რეგბისტები იყვნენ. არ არის აუცილებელი ყველა ბავშვისგან დიდი სპორტსმენი გამოვიდეს, მაგრამ ეს სპორტის სახეობა გვაძლევს საშუალებას, რომ კაცები გაიზრდებიან თითქმის გარანტირებულად, რომ ვაჟკაცები გაიზრდებიან, იმათ თვალი არ გაექცევათ რაღაც მავნეჩვეებისკენ, ნარკოტიკებისკენ და აი მართლა სარაგმო ოჯახში შემოდიან და რა ვიცი, აი უდიდესი ზეიმია და ეხლა ვჯელოთ მეგობრებთან ერთად აქ და გადავწყვიტეთ, რომ ამას მიეცეს რეგულარული სახე და არა ერთჯერადად, როგორც აი დღეს პირველად და იმდენად გაამართლა, რომ ალბათ რეგულარული სახე მიეცე, მაგრამ დიდი მადლობა. მალხასტოფური ვეტერანთა სამსახური.